უკვე ისინი ჩვევაში ამაზე არის ფიქრობო ძალიან ძნელია 99% გაუჭირდება გარდაცვალების დროს ქრისტე მიიღოს როგორც ნამდვილი რეალობა და დაიბადოს ამიტომ არის ბავშვებიდან ამის სტუდირება და აი წორცნა აი რატომ არის თავიდანვე უნდა მიიღო ეს და განავითაროთ ეს ცხოვრება და არა გადავდო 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 ვრაგელი ყოფილა აი ეს პასტორები რომ იმაშებიან რომ ბოლოს იცი რა არის ვერ მიიღებ იმიტომ ჩვევაში გაქარმინება და აუცილებლად უფრო მეტად დაგმო გაბრაზდები გაუბრაზდები ამათ რო ხარ სადარი რომ იმიტომ ამისთვის ყველაფერი საწესი გახშე წინაპირობა რომ გარდაცვალების წინაპირო ჭარბა დაგმო ღმერთ და მართლა ვერ დაუხმია ვეთხოვეს სტალინს ვოლტერს რომელიც ჩამოთვალო აი გარდაცვალების წინ დაგმეს მაგრა დაგმეს ეომებოდნენ რა ის მუშტებს უღერებდა ვოლტერი რა ვიცი რა არავინ არ მიიღო რა პირიქით რომ მივიდოდა მგდელი ამ ხალხზე და პასტორი ბრაზდებოდნენ და რაღაცას ესროდნენ ასე რომ არავინ არ ფიქრობს რომ გარდაცვალების წინის მეერებს თუ მორჩილია აკითხარი 100-დან 1% შეიძლება ასეთი მეერებს გადარჩება მაგრამ მონცერტი მის გარანტიას რომ ველოდები მე სიბერეს და ეხლა არამცალია რა მე თქვი მოიცარა ჯერ ათეიზმი და აფთმე რაღაცა და აი გარდაცვალების წინა დროს მიიღო რა იცი რომ ის გარდაიცვლები საათი და წუთი იცი რომ ასე რომ ყალბი უნდა მიიღო იმ დროს როცა გესმის როცა გაიგე რა არის ქრისტე ალბომა არის დაგაფიქროს ამან იფიქრე და გარდაცვალე ცხოვრება მუშაობა ეს კი არ გიგძალავს ცხოვრებას მუშაობას ქრისტიანი არაფერს არ გძალავს ერ გძალავს წორ გამოყენებას გთავაზობს წორად როგორ უნდა მოიხმაროს სამყაროში ცხოვრება და ისინი თები რომელიც ადამიანი აკეთებს და ძალიან ბევრი ნიტები შენი ტვინის დამაზარალებელია შენი გონები შენი ცხოვრება სადაც აკეთებს ახლა რა საჭირო არის ბიოლოგიური ლაბორატორიები და იქნება ბიოლოგიური იარაღები და ბაქტერიოლოგიური ესე იარა აბა რატო არის გასაიდუმლოებული 356 ბიოლოგიური ლაბორატორია ერთი კიდე თბილისში როარი უგალისა და არავინ არ იცის რა ხდება აი გასაიდუმლოებული არის რო იტყვია ამიტომ რომ საქართველოს ჯანდაცვას გადასცეს მე რატო არის გასაიდუმლოებული რას აკეთებს ეს ბიოქიმიური ლაბორატორია ორი სპეციფიური შენობა არქიტექტურული შენობა საქართველოში ორივე ამერიკის აშენებული არის ერთი არის უგალის ლაბორატორია მეორე ამერიკის შეერთებული შტატების საერთო აი ძალიან ძალიან სპეციფიური შენობები. რატო? აი რატომ დათაშენეს და არავინ ძალ ჯახედეს. გასაგებია საერთო რატომ მიქცევი ლიგი საიდუმლოებები და ჰელირიგი ის არის სამურაგიშერო შეიძლება დაგიმონტაჟოს რაღაცები, მაგრამ აი ეს ლაბორატორია რატოა ესეთი სპეციფიური შენობია, რომ ვერაფერი ვერ გაფრინდება იქ და რაღაც აი სხვანაირი მასალები სხვანაირად არის. აი ლაბორატორია მოკლედ და ლაბორატორია ხო თეორია. ხო, იგი გარაფერი არ შეიძლება, გარეთ გავიდეს სპეციფიკური ტანსაცმელები და რაღაცა აი რას აკეთებენ იმ ლაბორატორიაში? არ შეიძლება გითხრა. რა საჭიროა საქართველოსში აი ესეთი გრანდიოზული შენობა ლაბორატორია დადგეს? არავინ არ იცის რა ხდება. რატო დაიღეს ამერიკა? ხო თვითონ რა შენობა აფრიკა დედამიწა პიეტნის იმაზე რატო არ იქა? იმიტომ რომ ფიქრობ რომ რამე ჩეპე მოხდეს. ის მოიწამლება ადგილზე, სადა ლოკალიზაციას გაუკეთებენ. შორს არის ამერიკიდან. და ფიქრობ ეს არის სამხედრო დანიშნულება აქვს მაგას. აი მან დაკეთებენ ბაქტერიების სისმების ბიოლოგიური იარაღები, ბაქტერიოლოგიური და აუშენენ ბაქტერიებს და დაიწამლები რა. ხო, ამაზე თქვი. ნახეთ, აი იარაღებს გიგზავნავს ღმერთი. არც ქიმიას გიგზავნავს, იმის შექმნელია და არც ქიმიური ლაბორატორიებში მუშაობას, მაგრამ როგორ ხმარობ ამას და რა ბიზნესს ემსახურება? ხო, ნაშკარად რო არის ახალისებული იარა იდაპირ აკდავა რა რატო აკეთებ ვირუს და უშებ ადამიანებს ამიხსენი რა. იმიტომ რომ ცოტადაც ამული ადამიანი და თვითონ არის რომელიც და სხვა კიდე იმონებს და ვისაც უნდა ხოცავს რა აი რა გააკეთეს ეს ვირუსი. იცი და რას ლაბორატორიები აშენდა რომ დავაკვირდი ისტორიას რა. ბოლო სულ ვირუსებია რა, სულ ვირუსებში ვარ. ბოლო 30 წელი მე მისე ხან შიტსი გამოუშვეს. ეს შიტს შექმნელი ის იყო. შემდეგ რაღაცა ორის გრიპი და აბრალია ცხოველებს და იმებს რა. აი ლაბორატორიაში რა ყველაფერი და გამოშვებული. და მათ ანტიდოტები აქვს. ჯოგში უშვებენ რა ამას, მაგრამ არ ის აი ღმერთი ხომ ფარულობს ადამიანებს, თორე ვაგვარიდან მთელი იგი რაღაცეებია. მე როცა მოვატრო დაგიხმებს ახლა. უყარი ხდები ამ დედამიწაზე რა. ის რა სული წვილია, მაგრამ თუ რა მოსხდებია სული, წვილი არა მწარი. მარქსისტები იმით არიან აპასნები, რომ აფიქსირებენ ეს ათეისტი მარქსისტები და კაბერსენი აფიქსირებენ ამ ჭაობს და მამაძალობას და რასაკეთებენ თვითონ ამას ებრძვიან უკეთესობისთვის და ზუსტად იმავეს აკეთებენ და უფრო უარეს მერეიგენ. ცნობილი ფაქტი ათეისტების სათავეში მოვიდა და ვარეს შეკვლეს. ვისაც ეკაკრიტიკებს ათეისტი, ის ათეისტი არ არის ბაიდენი და ეს თავობა. მე ვეღარ გავიგე. დამისვი დიაგნოზი და აკურნალობა არ არის. ეგ იგივეა
მიშაკვის მიყვიდა იქ და დაგისვა დიაგნოზი და სამკურნალო პრეპარატები არა და მკურნალობა არ შეიძლება. მე ეს რა ვქნა მითხარი. აი მას როგორ შეაჩერებ, აი მას ენტროპიას როგორ შეაჩერებ. ანუ ათეიზმი მაგრამ არის სატანიზმი არა.